თბილისის საქალაქო სასამართლოს 6 თებერვლის გადაწყვეტილება გასაჩივრებული იქნება 20 თებერვალს სააპელაციო წესით. Ყველაფერი თავიდან იწყება. Სააკაშვილის საქმე სააპელაციო სასამართლოს შინაცვლებს. Საქართველოს მესამე პრეზიდენტის ადვოკატების სასჯელის გადავედების მოთხოვნით მეორე ინსტანციაში სარჩელს ორ შაბათს შეიტანენ. Ერთის ნაცვლად სააკაშვილის ბედის გადაწყვეტა ახლა უკვე სამ მოსამართლეს მოუწევს. Თავარი მოთხოვნა კლინიკაში მისვლა. Ადვოკატებს უნდათ რომ მესამე პრეზიდენტი პალატაში მოსამართლეებმა თავად ნახონ. Თავად კითხონ და თავად შეაფასონ. Მსახურებს თუ არა ის უცხოეთ შიმკურნალობას. Apelațiași ce s-a dat zbotileva, ichneva, dar zbune bolivar politicuri, n-a hotro organitar deva politicuri situația, tu gazlier deva asepcată saita șori s-o zețola, s-a catolos că le suplevam gada gaz democratul în abice, imagine, ar gamu urițaro, s-a apelațiom, mios, s-a cașuli, s-a sarigul, gada zbotileva. Sapelocio sa samartul și sa ca șuli sa cam de snobil diagnozeptan irtat sa radgen în clinica Viva Medidan Bolo sa medicino istorias. Acțaria rom sa ca șul sa cu scahexia. Sa gelis gada voi de bispi sa uțile beli diagnozis da smizgan a cam de Viva Medice chime bitau si ca vabden. Oț da ori diagnoșori stromel. Sa ca șul sa usus, țaria romaris, cahexiat. Ჩვენ დღეს მივიღეთ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის სამსახურის სამედიცინო დოკუმენტი ვივა მედიდან, სადაც აღნიშნულია, რომ მას აქვს სხეულის წონის პათოლოგიური კლება კახექსია. Ანუ კახექსია ეს პირდაპირ თავად კლინიკა ვივა მედის ჩანაწერში მოხვდა უკვე ეს დიაგნოზი? Დიახ, ეს ჩანაწერი მოხვდა კლინიკა ვივა მედის ჯანმრთელობის მდგომარეობის სამსახურის სამედიცინო დოკუმენტში. Cahexia îmi dă avă de băbis cea mână tol și aromeli janda țuis ministris ori etă sa meticilis prdzane bă și mohtă da sa dat spir de pir țări arom tu ac cea mătru eli diagnoză bi pacient da u da sturda ma sa zgeli unda ga u cumde san ga da u ades tumța ac mă cita arom zurab azara șuelma romeli cu acnis nomer pirul echi mă daris co debuli arț chitis ra țări a misi u trebis mier ori etă sa mețel smirebul prdzane bă și tres ministr ma aghiera isiț rom sa er tot dara intereseps rogurari sa Sააკაშვილი და მის ამბებს არც კი კითხულობს. Არ ვიცი თუ რამე ჩანაწერია ჯანდაცვის მინისტრის ბრძანებაში, ალბათ მე სასამართლომ უნდა იმსჯელოს ამაზე, ამის მიზანშეწონილობაზე მე ვერ გიპასუხებ. Დაინტერესდი თუ არა ყოფილი პრეზიდენტის ჯანდაცვის მდგომარეობით? არ ვიცი. არ ვაპირებ. Ar არის გამორიცხული, რომ მეორე ინსტანციის გადაწყვეტილების გამოცხადებამდე სააკაშვილის საქმე ადვოკატებმა ევროსასამართლოში წაიღონ, რადგან პაციენტის მდგომარეობა კვლავ მძიმეა. Ასე თქვა დღეს დაპატიმრებული პრეზიდენტის დედა. საერთაშორისო მედია დადგა ფეხზე. Ყველა უკვე აღარ დარჩა მეგონი არც ერთი არც არხი არც გაზეთი რომ რაღაცა ინფორმაცია და ჩემი შვილის დასაცავად არ გამოქვეყნებულიყო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Როცა მსოფლიოს ესეთი დიდი ნაწილი აღიარებს ამ ფაქტს, ეს რას ნიშნავს? ეხლა ყველა გაგშიშდა ისე რომ მე ძალიან მადლობელი ვარ. Არის თუ არა სააკაშვილი კრემლის მსხვერპლი? Ამ სახელწოდებით გავლენიანი ბრიტანული გამოცემა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ახალ რეპორტაჟს აქვეყნებს. შვიდწუთიან მასალაში BBC ყვება სააკაშვილის წარსულსა და მიღწევებზე, რომელიც მან ქვეყანას მოუტანა. გავლენიანი და მაღალი რეპუტაციის მქონე მედია სვამს კითხვას იმის შესახებ, თუ რა როლს ასრულებს რუსეთის პრეზიდენტი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ამჟამინდელ ყოფასა და პატიმრობაში და რა როლი შეიძლება იძლება შეასრულოს საქართველოს პუტინის გეოპოლიტიკურ მიზნებში. Მოსკოვის მოდელი არც ისე რთულია. მათ სურთ მათი ყოფილი საბჭოთა მეზობლები დაყოფილები და მათზე დამოკიდებულები იყვნენ. მიშა მრავალი თვალსაზრისით არის ძალიან ძლიერი სიმბოლო ნებისმიერი პოსტსაბჭოთა ქვეყნისთვის, რომელიც გარდაქმნას გაბედავს. მაგალითი მათთვის, ვინც განვითარების და მართვის განსხვავებულ გზას აერჩევს და არა გზას, რომელიც მოსკოვს უნდა. სააკაშვილის თემა აქტუალობას მისი დაკავების დღიდან დღემდე არ კარკავს. წელიწადი და ხუთი თვე არც მესამე პრეზიდენტს პატიმრის სტატუსი აქვს. მძიმე მდგომარეობაში მყოფი პაციენტის მხარდასაჭერად ფეიგინის ინიციატივით კანცელარიასთან სამ საათზე პრეზიდენტის მხარდამჭერები შეიკრიბებიან. საქართველოს მსგავსად სააკაშვილის გულშემატკივრები პროტესტს მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში გამოხატავენ და იტყვიან, რომ არ ეგუებიან პუტინის ტყვეობაში მყოფი მთავარსარდლის მკვლელობას.